შედეგს პროდუქტებთან დაკავშირებით. აქ გვაქვს ლივისა და კოლაგენის საშუალებით, როგორც მოგეხსენებათ შედეგებიდან გამომდინარე, ვატყობთ, რომ ყველა პროდუქტი მუშაობს ინდივიდუალურად, ხო? საკვები დანამატებით. ჩემ შემთხვევაში თუ ლივმა დააქვეითა მადა, ამ ადამიანის შემთხვევაში პირიქით უჩიოდა მადის დაქვეითებას და პირიქით მოუმატა, ასე ვთქვათ, მადა ორი ყუთი. ლივი მოიხმარა საწყის ეტაპზე, შეამჩნია ეს მადის მკვეთრი მატება, მაგრამ მოგეხსენებათ ასევე ჩვენ საკვებ დანამატებს ახასიათებს ის, რომ პრობლემა, რომელიც ორგანიზმში არის, მაგრამ ჯერ არ ირჩენს თავს, იმას ამჟღავნებს. შესაბამისად, ორი ყუთი ლივის მიღების შემდგომ შეატყო, რომ მუხლში ჰქონდა დისკომფორტი და აქ არ შევაწყვეტინეთ და ახლიდან მივაღებინეთ ერთი ყუთი ლივი, შემდგომ გავაგრძელებინეთ ერთი ყუთი ლივი და კოლაგენი და როცა დაამთავრა აი ამ ერთი ყუთი ლივისა და ორი ყუთი კოლაგენის მიღება, რაღაც აღარფერი უთქვია მუხლთან დაკავშირებით, არც მიმიქცევია ყურადღებაო, ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ გაიარა იმ პრობლემამაც.